საქართველოსა მიმართებაში მოსკოვიდან მორიგი განცხადება რანგით დაბალმა, თუმცა მაინც გავლენიანმა რუსული პოლიტიკის ჭადრაკის დაფაზე მყოფმა მარია ზახაროვამ გააკეთა. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს პრესმდივანმა საქართველოს მოუწოდა, რომ დათანხმდეს კრემლის მოთხოვნას და სამუდამოდ უარი თქვას ცეცხლის გამოყენებაზე აფხაზეთისა და ოსეთის ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნების საკითხში და მოსკოვს ეს დოკუმენტურად დაუდასტუროს. მანვე დაადასტურა რუსეთის უცვლელი ყურადღება კავკასიის რეგიონში დომინანტური გავლენების შესახებ. ჟურნალისტების მიერ წერილობით გაგზავნილ კითხვაზე ზახაროვას ასევე ეპისტოლური პასუხების მოკლე ვერსია ასეთია. აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის მოსახლეობის უმრავლესობას აქვს რუსეთის მოქალაქეობა და მხარს უჭერს რუსეთთან ალიანსის გაღრმავების პოლიტიკას. რუსეთი ითხოვს საქართველოსგან სავალდებულო შეთანხმებებს ძალის გამოუყენებლობის შესახებ. ეს არის რეგიონში სტაბილურობის გარანტია. რუსეთი რჩება რესპუბლიკების მთავარ სავაჭრო პარტნიორად. ჩვენი მიზანია გავაგრძელოთ კურსი ამიერკავკასიის სამოკავშირეო ურთიერთობების ყოვლისმომცველი განვითარებისკენ. 15 წლის წინ აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის აღიარებით რუსეთის ფედერაციამ უზრუნველყოს მათი საიმედო დაცვა და პროგრესული განვითარება. გახდნენ თანამედროვე და თვითკმარი სახელმწიფოები. ზახაროვას ეს განცხადება განხილვისაგანია ქართველ პოლიტიკოსებში. მართველ პარტიაში ამბობენ, რომ არ ანიჭებენ მნიშვნელობას უპასუხონ ამ განცხადებას და სიღრმეებში შევიდნენ. თუმცა ქართული ოცნების წევრები თვლიან, რომ რუსეთის გააქტიურება ოპოზიციის ქმედებებს უკავშირდება და მათი მეთქმით რადიკალურ ოპოზიციას კრემთან ალიანსში ადანაშაულებენ. რატომ გააქტიურდა და რისთვის გააქტიურდა ეხლა ამის წიაღსვლაში არავინ არ აღწერს შესვლას. ფაქტი არის ერთი, რომ ეს არის ფაქტების დამახინჯება. როდის გამოდიან ეს წარმომადგენლები და როდის აკეთებენ ამ განცხადებებს, მაშინ როდესაც რადიკალი ოპოზიციის ნაბიჯები რატომღაც ჭყალებში ვითომ და შემთხვევით ემთხვევა ხოლმე მათ ასე ვთქვათ განცხადებებს. რომ ესეთ შეიძლება ცდილობენ, რომ რაღაცა ფაქტებს, რაღაცა ამბებს თავისებური და მათთვის სასარგებლო ინტერპრეტაციები მისცენ და ამაზე ისაუბრონ გაუთავებლად, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ საქართველოსთვის რამენაერად გადახედილია რომელიმე სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ინტერესი, მათ შორის ოკუპანტ სახელმწიფოსთან ურთიერთობის თვალსაზრისით. ოპოზიციაში კი აცხადებენ, რომ ქართულ ოცნებას კრემთან განსაკუთრებულად ეგრეთ წოდებული ფრთხილი პოლიტიკა არაფერს მოუტანს. მათი თქმით, რუსეთი ცდილობს ბოლომდე მოახერხო საქართველოს საგარეო კურსის შეცვლა და მართველ პარტიას გონიერების გამოჩენისკენ მოუწოდებენ. ზახაროვას კი რჩევას აძლევენ, რომ შვიდობაზე თავის პრეზიდენტს ვლადიმერ პუტინს დაელაპარაკოს თან ხშირად. ჩვენ ვაფრთხილებთ ქართულ ოცნებას, რომ რუსეთთან ხუთისკიცინის მუხლებზე დგომით ნაკუცით ვერაფერს ვერ მივიღებდით, რომ რუსეთის გულს მოვიგებთ რაღაცა კომპრომისებით, უკრაინას გავლანძღავთ, დასავლეთს გავლანძღავთ, დისტანცირებას მოახდენთ ნატოსა და ევროკავშირისგან და ამით რაღაცა ფონს გავალთ. ეს არის აბსურდი. კიდევ ერთხელ დაადასტურა ზახაროვას ქვედება, რომ რუსები თავის იმპერიალისტურ პოლიტიკას არ და ვერ შეელევია. ზახაროვამ გადახედოს საქართველოს ხელისუფლების მიერ არაერთხელ გაკეთებულ დეკლარაციას განცხადებას ძალის გამოუყენებლობის შესახებ. საქართველოს არანაირ სხვა ფორმატში ეს არ აქვს დასადასტურებელი. ჩვენ ტერიტორიულ მთლიანობას, ასაზღვრო მთლიანობას აღვადგენთ მხოლოდ მშვიდობიანი გზებით. ეს საქართველოს არ გაცხადებული ზახაროვას ურჩევნია მიუბრუნდეს თავის პრეზიდენტს და უთხრას, რომ მათაც მშვიდობიანად მოაგვარონ ყველა პრობლემა, რაც აქვთ. მარია ზახაროვას ეს განცხადება მკაფიო რუსული ექსპანსიური პოლიტიკის მორიგი გამოხატულებაა. არადა სულ ცოტა ხნის წინ მორიგეობით ამავე უწყების პირები, მინისტრი სერგეი ლავროვი და საქართველოს საკითხებზე მომაგრებული გრიგორი კარასინი თბილისთან მეგობრულ ურთიერთობებზე საუბრობდნენ. მეგობრობის და მეზობლობის კრემლისეული გაგება კი საგარეო უწყების პრესპიკერმა მარია ზახაროვამ კიდევ ერთხელ დაადასტურა. ალეკო გვედაძე, ევრონიუ ჟორჯია.